შუადღემ მშვიდობისა ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია რადიო ჯორჯიან ტაიმსის სპორტული ტოქ-შოუ დამატებითი დრომების წამყვანი დავით ხადაგიანი გახლავართ და დღევანდელი ჩვენი გადაცემა მიეძღვნება შერეულ ორთაბრძოლებს. ვისაუბრებთ პერსპექტივებზე, რა პერსპექტივები აქვს სპორტის ამ სახეობას ჩვენს ქვეყანაში, რა ხდება მის ფარგლებს გარეთ, რა წარმატებებს აღწევენ ქართველი მებრძოლები და ასევე იმაზე თუ ამ ერთი წლის მანძილზე რაც COVID პანდემიამ მსოფლიოს ასე ვთქვათ შეუქმნა პრობლემები და მათ შორის რა თქმა უნდა სპორტსმენებსაც როგორ ესახებათ მათ წარმომადგენლებს მისი მომდევნო ასე ვთქვათ განვითარება წინსვლა რა პერსპექტივებია რა გეგმებია აი ამაზე ვისაუბრებთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრებთან კომპანია კომასტერის თანადამფუძნებლები არიან დღეს ჩვენი სტუმრები მსოფლიო ჩემპიონი შერეულ ორთაბრძოლებში იოსებ კობერიძე და მიხეილ ცილიკიშვილი ვეტერანი შერეულ ორთაბრძოლებისა მეოთხე დანის მფლობელი მწვრთნელი. ამდენი რეგალიები და იოსებსაც ძალიან ბევრი რეგალიები თვითონაც მოგვახსენებს ალბათ გადაცემის სრულობისას. მოგესალმებით მეგობრებო, დიდი მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები და მოდი დავიწყოთ იმით რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს არ ეხება შერეულ ორთაბრძოლებს, მაგრამ ეხება ზოგადად ქართული სპორტის ყველა გულშემატკივარს მინდა ხაზგასმით აღვნიშნო და მიულოცო დინამო თბილისის ლეგენდარულ კაპიტანს, საბჭოთა კავშირის ასევე ნაკრების კაპიტანს ბატონ ალექსანდრე ჩივაძეს დაბადების დღე დღეს ის 66 წლის შესრულდა, მინდა ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ყველაფერი საუკეთესო უსურო ამ მართლაც ლეგენდარულ ფეხბურთელს და დაუბრუნდეთ ჩვენს თემას. ერთი წელი გავიდა თითქმის თუ არ მღალატობს მიხსიერება, რაც თქვენ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები და მაშინ ასე ვთქვათ COVID პანდემია ახალი შემოსული იყო ძალებს იკრებდა და რა თქმა უნდა უამრავი რეგულაციების გამო პრაქტიკულად შეუძლებელი იყო არა თუ შეჯიბრებების ჩატარება, არამედ ვარჯიშიც კი დარბაზები დახურული, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნელ-ნელა ეს რეგულაციები სულ ცოტა ხანია, რაც ასე ვთქვათ შეიკვეცა, უკვე დაიშვა ხო ვარჯიშების შესაძლებლობა მიეცათ სპორტსმენებს და მოდი იოსებ შენგან დავიწყებ. ამ ერთი წლის მანძილზე რა იყო თავარი გამოწვევები, რა პრობლემები ჰქონდათ და აი ახლა როდესაც უკვე არის იმის შესაძლებლობა რომ ვარჯიში განახლოს სპორტსმენება, რა გეგმით და რა გეზით უნდა იაროთ. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს რადიო მაყურებლებს და ასევე ნახევრად ტელემაყურებლებსაც. გასული წლის განმავლობაში ჩვენი ორგანიზაცია არა მარტო ჩვენი ფირმა, არამედ საბრძოლო ფედერაციების სხვადასხვა სახეობები ყველანი ისე ვიყავით როგორც მთელი ჩვენი ქვეყანა, მთელი ჩვენი მსოფლიო შარშან ამ დროს დაახლოებით ვიყავით თქვენთან გადაცემაში. ახალი ჩაკეტილი იყო ქვეყანა, როგორც ვცანეთ, მაგრამ შარშან მე როგორც გამოუსწორებელ ოპტიმისტს იმედი მქონდა რომ ავიცი ერთ თვეში გაიხსნება, ორ თვეში გაიხსნება. თუმცა გაიწელა ხო ეს ძალიან. ხო, დიახ, რეალობა სამწუხაროდ სხვანაირი გამოდგა. ეხა ოპტიმიზმის იმედს მაძლევს ის რომ კიდევ მესამეჯერ შეგვიშვეს სპორტ დარბაზებში. მოკლე პერიოდებით ხდებოდა ხო გახსნა ჩაკეტები. დიახ, ძალიან ჩავარდნები გარეთ ვარჯიში ახლა რამდენად შედეგიანია, წარმოგიდგენიათ და ასევე მაყურებლის დასწრება შეიძლება ეს ძალიან მნიშვნელოვანია. 30%-ის თუ არ მეშლება ზოგან ნახევრისაც და ეს მაძლევს უკვე ოპტიმიზმის საფუძველს, რომ რას და როგორ გავაკეთებთ მომავალში. მიშა, შენთან გადმოვალ იგივე კითხვით, ოღონდ ასე ვთქვათ იქიდან გამომდინარე რომ იყო ამხელა პაუზა, პრაქტიკულად აქ არაფერი აღარ ტარდებოდა ჩვენს ქვეყანაში, განსხვავებით თქვათ იმ დანა ვაითისგან, რომელიც ასე ვთქვათ უმაღლეს ლიგას ხო, MMA-ის ბრძოლების უმაღლეს ლიგას ხელმძღვანელობს, ახერხებდა ეს ადამიანი რომ სადღაც ეპოვნა ადგილები, სადაც ნუ მართალია მაყურებლების გარეშე, მაგრამ მაინც ტარდებოდა ბრძოლები. აი ამ მიმართულებით რაღაც ნაბიჯები უკვე გადაიდგა ხო ჩვენთანაც და იმ უახლოეს მომავალში იმედი მაქვს რომ აი როგორც იოსებმა ახსენა, მაყურებლების გარკვეული ნაწილის დაიშვება და ეს რაღაც სტიმულსაც მისცემს ალბათ უფრო მებრძოლებს და აი ამის თაობაზე რომ გითხრა, რა უახლოესი ნაბიჯებია მოსალოდნელი იგივე თქვენი კომპანიისგან და ზოგადად სპორტის ამ სახეობაში. პირველ რიგში მივესალმები რადიო მსმენელს, ტელემაყურებელს, ასევე დაგეთანხმო იმაში, რომ ჩვენი დროის, ჩვენი პერიოდის უდიდესი სპორტსმენი ჩვენი საშა ჩივაძის დაბადების დღეა და მინდა აქედან მიულოცო
ისე დილასაც მიულოცე ტელეფონის საშუალებით. რაც შეეხება ორთაბრძოლებს და კოვიდს, მარტო საქართველოში არ არის ეს და სწორედ აღნიშნა სოსომ, რომ შარშან ზუსტად ამ დროს ვაპირებდით უკვე, კონტრაქტი ქონდა გაკეთებული იმედის ტელევიზიასთან, რომელთანაც არ არის დარღვეული ეს კონტრაქტი. მაგრამ აი კოვიდის გამო ეს მარტო საქართველოში არ მოხდა, ეს მოხდა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, დაპაუზდა, ასე ვთქვათ, მსოფლიო. მაგრამ დღევანდელი მოცემულებებიდან გამომდინარე, როგორც ახსენე დანა უაიტი ატარებს, ჩვენთანაც ჩატარდა რამოდენიმე შეჯიბრი უკვე, ბიჭები რამოდენიმე გარეთ გავიდა უკვე გარეთ ჩაატარეს ბრძოლები და კიდევ მომავალი ბევრი ბრძოლები იქნება როგორც საზღვარგარეთ ასევე ქვეყნის შიგნით. მე მივესალმები ამას, მართალია ყველანაირი კოვიდ წესების დაცვით მიდის, მაყურებლების გარეშე და აშუქებს ზოგიერთი მედია საშუალება იმდენად არა, რამდენად უფრო Facebook გვერდი, მაგრამ აი ეს მეტი ჩართულობა უნდა იყოს ტელევიზიებიდან და იმედი მართლაც იმედის მომცემად გვიდგას გვერდში, რომელიც ძალიან დაინტერესდა სხვათა შორის შარშანაც და ყველანაირი უფრო პროექტში ლამაზი შესწორებები შემოიტანა, ისეთი ლამაზი შესწორებები ჩვენთან რომ მოგეწონა აქედან როგორი მომენტია იცით, როდესაც ამ სპორტის პოპულარიზაციას აკეთებ, აქ აუცილებელი არის თითოეული სპორტსმენის, თითოეული მებრძოლის წარმოჩენა, აქ კეთდებოდა თითოეულ ესე გვაქვს პროექტში ჩადებული იმეთან ერთად, რომ კეთდებოდა თითოეულ მებრძოლზე თავისი პორტფელიო თუ სად როგორ პირობებში ვარჯიშობს, როგორ პირობებში ცხოვრობს. გამომდინარე იქიდან რომ ერთი წუთი შეგაწყვეტინე ბოდიში მსმენელი ყავს ხაზზე და გავაგრძელოთ კვლავ საუბარი. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? ბრძანეთ. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? ისაუბრეთ. რა თქმა უნდა, ქართველებს ყველა პალავანს და ყველა მებრძოლს სურვებ ოქროს მედლებს და სხვადასხვა სინჯის მედლებს და დიდ წარმატებებს. გაიხარეთ და წინ გევლოთ ყველამ და მე ესე იგი ერთი მოსაზრება მინდოდა და კითხვას რა. დიახ. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან გვიყვარს ეს სახეობა, კარგად ვიცნობთ აგერ სოსოსაც ყავს კარატეში გოგიტა არქანია, ყავს ლევან მაყაშვილი საზღვარგარეთ და კიდე ბევრი ფალავანი და ბევრი ესეთი ძლიერი ხალხი. უყურებთ ახლა ჩვენ ამ 25 წლის სიკატერის გვახსოვს, როცა გამოდიოდნენ ეგრეთ წოდებულ ბოიბეს რაოში, ცხრობილი ოლეგ ტაქტაროვი, 딘 სევერინი, ტანკებოტი და ასე შემდეგ. აქ თბილისის გამარჯვება ჩვენ ყავდა ძალიან მაგარი გემახსოვრებათ ზაზა ტყეშელაშვილი, გრომზაზა, როცა ჩამოდიოდა ცნობილი ვოლქანი და მაგარი ბრძოლები იმართებოდა 22 წლის წინ და აი ესეთი ხალხი და სხვათა შორის აი ესე იგი ყველაზე ცნობილი სკოლარი ხო ძილუძიჩოვსი, ყველას გვახსოვს ჩვენ ეს ცნობილი ბრაზილიური სკოლა, კი ბატონო. კლანი, კი ბატონო, და რომელიც ყველას ანადგურებდა ეს გამხდარი გამომშრალი ბიჭი, ბოლოს გვახსოვს რომ მას მოუგო ლენინგრადის ბაევოის სამბოს გუნდის კაპიტანმა იგორ ზინოვიევმა დაამარცხა ზუსტად ბაევოის სამბოს ილეთით. აი მაგაზე რას გვეტყობით, არის თუ არა სამბო ერთ-ერთი პრიორიტეტული? აი ეს მაინტერესებდა და კიდე დამეთანხმებით თუ არა რომ კი დიდ პატივს მაგრეგორსაც, კაი შოუმენები არიან, კაი სპორტსმენების რა თქმა უნდა. იგივე ჰაბიბსაც, მაგრამ მათ რო არა ვთქვათ ისეთ საშინელ სიკვდილის მანქანებს როგორც იყვნენ სონი ლისტონი და მაიკ ტაისონი, აქეთ როი ჯონსიც და ანტონიო წარვერის და კოსტია ძუს მაგარ ნოკაუტში ჩააგდებდნენ, ეჭვი არ მეპარება და კიდე ერთს დავამატებდი რომ აი ეს არის კიდევ ესეთი ერთგვარი პრიმუშესტო როგორც იწვია რუსები, რომ ესე იგი დიდ წონიანებს და გიგანტებს მაინც უფრო ადვილად უსწორდებენ ტექნიკური და ძლიერი სპორტსმენები. ვიგი გავიხსენოთ ფიოდორ ემილიანენკომ როგორ ესე იგი ასე ვთქვათ, აი გააუბედურა რომ იწვენ ის 210-იანი კორეელი. იგივე ჩვენ გურამ თუშიშვილს ეს გიგანტები დაიპონებული ყავს, იგივე საიდოვი, იგივე სილვა და ორსაცუნი ებრაელი. ისე რომ რა ვიცი, ესეთი რაღაცები ხდება და დიდი მადლობა. აი მაინტერესებდა დამეთანხმება. დიდი მადლობა. ამ კითხვით გადავალ რა თქმა უნდა პროფესიონალებთან და შეფასებებს ისინი გააკეთებენ. იოსებ გისმენ პირველ რიგში. მივესალმები ამ კონკრეტულ მაყურებელს, სასიამოვნოა რომ ახსოვართ, როგორც ჩანს სხვაზე არანაკლებად ერკვევა რაღაცეებში ორთაბრძოლების სფეროდან. მე ერთ რამეს ვიტყოდი, არ არსებობს ძლიერი და სუსტი ორთაბრძოლის სახეობა.
არსებობს ძლიერი ადამიანი, ძლიერი მებრძოლი. ანუ ამას სამბოსთან დაკავშირებით ამბობ, რაც კითხვა დასვა. როგორც ჩანს, სამბოს სხვაზე უფრო მეტად გულშემატკივრობდა ეს კონკრეტული მაყურებელი და მე ასე ვიტყოდი რა, ეხა მილიონი მაგალითის მოყვანა შემიძლია, სადაც დაუშვათ ჯიუ-ჯიტსუ ჯობია სამბოს, იქ მოკრივემ იმას მოუგო, ამან იმას მოუგო, ეს ძალიან პირობითი არის. ეხა ეს იყო ადრე პირველ სტადიაზე, როდესაც ეს ორთაბრძოლები დაიწყო, ეგრეთ წოდებული წესების გარეშე ერქვა, ეხა უკვე mix fight შერეული. დიახ. ადრე იყო ეგრო, აი მოჭიდავე კარატის ეხა აღარ არის ეგრე ყველა თავისი ძლიერი მხარე აქვს. ყველა მაგრა ჭიდაობს, ყველა მაგრა ჩხუბობს, ყველაფერი იცის და აქედან გამომდინარე ყველაფერი არის ინდივიდუალური. მაგალითად იმის თვნელი უფრო სხვა რეჟიმში ავარჯიშებს, ეს სხვა რეჟიმში რომელი რას იზავს, ეს უკვე რინგზე გამოჩნდება. გამომდინარე იქიდან რომ თვითონ სახეობას ქვია შერეული, აქედან გამომდინარე ყველა სპორტიდან, ყველა სახეობიდან უნდა იყო ის, რაც შენთვის მისაღები და რაც შენთვის და ის უნდა გამოიყენო. ეს არის ზუსტად ტექნიკის გამოყენება. აქ არ არის იმაზე მნიშვნელობა, ის მძიმეა, დიდი გამოცდილება აქვს. თავარია შენ როგორ ივარჯიშებ, რასაც ჩვენ ახლა ამ წუთში მეც და სოსო ჩვენი კომასტერი თუ ემსახურებით, რომ ამ სპორტის პოპულარიზაცია მოხდეს, რომ წარმოჩინდნენ, რომ შემართებით იყვნენ ჩვენი მებრძოლები და ჩაერთნონ ამ შერეული ორთაბრძოლების სპორტში ვარჯიშით, ამისთვის ვიხსვით და ამისთვის ვაკეთებთ აი პანდემიის გამო ისევ და ისევ ვახსენებთ, სხვა გზა არა გვაქვს რომ უნდა ვახსენოთ ეს თემა. მოწადინებულები არიან გარკვეული ფირმები, გარკვეული ადამიანები, როგორც TV იმედი, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციები, რომ ამ კეთილ საქმეში გვერდში დაგვიდგნენ და მოვახდინოთ ამ სპორტის პოპულარიზაცია, ზუსტად მან გავჩერდით წეღარ მე რომ მთელ არა მარტო კავკასიაში, მთელ რუსეთში, მთელ ოსტაბჭოთა სივრცეში. კი, ყველა ქვეყანაში მიდის ამ სპორტის პოპულარიზაცია და ბიჭების ახალისება, მებრძოლების ახალისება. მიშა რომ ეს ძალიან სანახაობრივი და უკვე პოპულარობა დრითი-დღე იზრდება, არა თუ თქვა თვიდან თვემდე, არამედ დრითი-დღე იზრდება და მილიონობით გამომწერი და მაყურებელი ყავს უკვე UFC-ის ბრძოლებს და არა მხოლოდ UFC-ის ბრძოლებს, MMA-ის ეგეთი საერთოდ რაც მიმდინარეობს. ამ თემას ერთი-ორ წინადადებას დავამატებდი მაყურებელმა და მსმენელმა, რომ არ იფიქროს, რომ მხოლოდ ეგრეთ წოდებული ბრძოლა წესების გარეშეთი უნდა შემოვიფარგლოთ. აქ საუბარი არის ყველა კონტაქტურ სახეობებზე. კონტაქტური რას ქვია, მარტივად რო ახსნათ, სადაც ნოკაუტი კეთდება და სადაც გაჩხუბებენ. აი ამ ყველა სახეობებზე იგივე კიკბოქსინგი, თუ ტაილანდური კიკბოქსინგი, იგივე კონტაქტური კარატე და რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის დაგვირგვინება უკვე შერეული ორთაბრძოლები. აი ამ ყველაფრის პოპულარიზაცია გვინდა რომ. ჩვენ ამ საინტერესო საუბარს გავაგრძელებთ რეკლამის შემდეგ, ასე ნინელა შემოგვეპარა სარეკლამო დრო, მცირე სარეკლამო პაუზა იქნება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. დაგველოდეთ, დროებით. მაშასე დავბრუნდით პატრიოტულ რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო. პირდაპირ ეთერში და მე დამავიწყდა, მინდა ახლა შევახსენო და უთხრა, ვინც არის ის ჩვენს მსმენელებს და ვინც რადიოში უსმენს დაუშვათ ან Facebook stream-ზე უყურებს, რომ უკვე ტელევიზიის საშუალებით შეგიძლიათ უყუროთ ჩვენს გადაცემას. მაგთიზე ეს არის 74 არხი, ხოლო Silk-ზე 287 არხი. ასევე შეგიძლიათ My Video-ს საშუალებით მიადევნოთ ჩვენს გადაცემას თვალი. და შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ შერეულ ორთაბრძოლებზე, სტუმრები გვყავს სოფლიო ჩემპიონი იოსებ კობერიძე და შერეული ორთაბრძოლების მეოთხე დანის მფლობელი მიხეილ ცილკიშვილი. ჩვენ შევჩერდით მასზე, რომ განვიხილეთ, ასე ვთქვათ, მცირედად შევეხეთ პერსპექტივებს, ვთქვათ, ამ სპორტის სახეობისა საქართველოში, მაგრამ უფრო ღრმად წავიდეთ და მოდი მცირე ისტორიით დავიწყოთ, საიდან როგორ მოდის ეს საქართველოში. თქვათ, იგივე თქვენი კომპანია რამდენად იყო ჩართული თავიდანვე ამაში და როგორ განვითარდა შემდგომლები და რა თქმა უნდა ქართველ სპორტსმენებს შევეხოთ როგორც შიდა ასპარეზზე, ასევე საზღვარგარეთ მით უმეტეს რომ იქ უმაღლეს ლიგაში უკვე 6 მებრძოლი გვყავს, ხო? მოდი იოსებ, შენგან დავიწყოთ. კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს და მსმენელს. ისტორიას რაც შეეხება 90-იან წლებში პირველად
ჩატარდა სპორტის სასახლეში საქართველოს ჩემპიონატი წონითი კატეგორიების გარეშე ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ამან შემდეგ გამოვლინდა აქ ძალიან კარგი სპორტსმენები, მაგრამ სისტემა არანაირად არ იყო დალაგებული, როგორც ახლა შედარება არა, რა თქმა უნდა, მაგრამ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ამან. შემდეგ აი საერთაშორისო ორთაბრძოლები, რაც გვახსოვს, ძალიან გვასახელეს მაშინ, რა თქმა უნდა, საზად ყეშელაშვილმა, ძმებმა ბიცაძეებმა, აესთავებოდა, შემდეგ უკვე აი 98 წელს ჩვენ შევქმენით ეგრეთ წოდებული საბრძოლო სამჭიდის ფედერაცია იაპონურად შიდოკანი ქვია რომელიც აერთიანებს კონტაქტურ კარატეს, ტაილანდურ ჩვეულებრივ კიკბოქსინგს და MMA, ანუ შერეულ ორთაბრძოლებს. ძალიან საინტერესო სახეობაა, ალბათ ახსოვს ესეც მაყურებელს, ნახევრად ასე ვთქვათ გზა MMA-ისკენ რა. აი ეს არის მოკლე ისტორია, ნუ შემდეგ გავმართეთ ბრძოლები, მე თვითონ სანამ რინგზე ვასპარეზობდი, გახსოვთ ალბათ 2004 წელს პირველად რუსეთის ნაკრები ჩამოვიყვანეთ სპორტის სასახლეში. ძალიან ძნელად, მაგრამ მაინც დავამარცხეთ. უდიდესი რეზონანსი გამოიწვია, ასევე რა თქმა უნდა მეზობელი ქვეყნების წარმომადგენლები აღარ დავასახელებ ნაკრებებთანაც გვიჭხუბია იგივე სპორტის სასახლეში, ამერიკის ნაკრებთან და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ უკვე გამოვედით ამ აქტიური სპორტსმენობის სტადიიდან, უკვე ის ასაკი აღარა და როგორც გახსოვთ, მაგრამ ეს ანიშნავს, რომ გვერდზე გადეკით. რა თქმა უნდა, 1 წლის წინ მე და მიშა ცილიკიშვილმა შევქმენით ესეთი პრინციპში ფირმა არის ეს ორგანიზაცია, ფირმა უფრო ნოკაუტის ოსტატი კომასტერ რომელსაც გაფორმებული აქვს კონტრაქტი, შარშან გავაფორმეთ კონტრაქტი ტელეარხ იმედთან, მაგრამ პანდემია გააჩერა ყველაფერი და აი ჩვენი მიზანი რაც იყო მოკლედ თქვით და უფრო ცლად შეგვიძლია ისმენთ მიხეილ მიზანი რა თქმა უნდა წეგანაც აღნიშნე და ყოველთვის ვამბობ და ვიტყვი რომ არის ამ სპორტის პოპულარიზაცია აქ არ არის მხოლოდ შერეული ბრძოლები აქ არის კიკბოქსი არის კონტაქტური კარატე გვინდოდა სხვათა შორის ბოქსის ჩართვა გვინდოდა რომ ბოქსის პოპულარიზაციაც ყოფილიყო ცალკე სახეობად მაგრამ რაღაც ვერ გავერკვიეთ იმ კონკრეტულ მომენტში რაზეც მიდის მუშაობა რომ ეს პატარა პრობლემა აღმოფხრათ რა ხო მოლაპარაკებები გამომდინარე იქიდან რომ პანდემიამ გაგვაჩერა უკვე ეს მოლაპარაკებები აღარც წამოვიწყეთ იქიდან გამომდინარე რომ გაჩერებულიყო და ვეღარ ვატარებდით ამ შეჯიბრებებს უკეთესი დროის მოლოდნიში და მე მგონი მოვიდა ის დრო რომ მე პირადად და ჩვენი ორგანიზაცია მივესალმებით ერთ-ერთ სწორ გადაწყვეტილებას ჩვენი ხელისუფლებისა რომ თია წულუკიანი დანიშნა კულტურისა და სპორტის მინისტრად დიდ იმედებს ვამყარებთ იმიტომ რომ თია თვითონ პიროვნებით თავისი პიროვნების სტრუქტურით არის ისეთი ადამიანი რომ დაწყებულ საქმეს ბოლომდე აკეთებს და აკეთებს ხარისხიანად კი ნამდვილად წესრიგია ძალიან და სხვათა შორის არ გამოვრიცხავ რომ დიდი წვლილი შეიტანო ჩვენს გვერდში დგომაში სხვათა შორის მინდა აღვნიშნო რომ პირველი შეხვედრა ჰქონდა ახლა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტთან და იქ ხაზგასმით აღინიშნა უკვე ამ სამინისტროს მიერ რომ ყველა ფედერაციასთან და ყველა სპორტის სახეობის წარმომადგენლებთან იქნება ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია, კავშირი და მხარდაჭერა მათი. მივესალმები სწორი გადაწყვეტილება და უწონებ ამ გადაწყვეტილებას, როგორც პირადად თიას, ასევე მთელ ხელისუფლების იმ შტოებს, რომლებმაც ეს გადაწყვეტილება მიიღეს თიასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ყველასთან უნდა იყოს სხვადასხვა მიდგომები არის რაგბთან, ფეხბურთთან, ორთაბრძოლებთან, ბოქსთან და შემდეგ. ამიტომ ვიმედოვნებთ, რომ ეს შეხვედრა იქნება, ალბათ უახლოეს მომავალში, როგორც ახალ დანიშნული მინისტრი, ალბათ გამონახავს თავის დროზე ამ დროს და რა თქმა უნდა შეგხვდება და ვილაპარაკებთ იმ საჭიროებო მომენტებზე, რაც აფერხებს ამ კონკრეტულ სპორტს, რაც აფერხებს ამ სპორტის პოპულარიზაციას და ალბათ უნდა დაგვიდგეს გვერდში, რა თქმა უნდა. მიშა, მინდა რომ ესე იყოს. ჩაგეკითხო, მინდა, ანუ
ის პროექტი, რაც თქვენ ახსენეთ, რომ არის გაფორმებული ხელშეკრულება და ჯერჯერობით დაპაუზებულია. დაახლოებით თქვენი წარმოდგენით, როდის შეიძლება რომ აი რეალურად დადგეს იმის წინაშე, რომ თქვათ აი სტარტს აიღებს, არ მინდა კონკრეტულ დღეზე, რა თქმა უნდა, საუბარი შეუძლებელია ამ წუთას, მაგრამ მოლოდინი როგორი არის და ისევ ამ თემასთან დაკავშირებით, თუ არის შემდგომში ჩაფიქრებული, რომ თქვათ ეს არამხოლოდ ქართული სივრცის ესე თქვათ შეჯიბრებები იყოს და ქართული სპორტსმენები მონაწილეობდნენ, არამედ თქვათ იგივე უახლოესი ქვეყნებიდან იყვნენ მოწვეული მებრძოლები. რა თქმა უნდა, მე დღეს დილასაც მქონდა TVMED-ის დირექტორთან მიმოწერა, ალბათ განვაახლებთ ამ უახლოეს დღეებში უკვე ამ მოლაპარაკებებს, რომ დავლაგდეთ უკვე რა გავაკეთოთ, როგორ გავაკეთოთ, წეღანაც თქვით, რომ ბუკმეკერო ორგანიზაციასთანაც გვაქვს კონკრეტული მოლაპარაკებები და ალბათ ეს ორი მოლაპარაკება ერთმანეთს უნდა დავამტყიოთ, რომ ეს დაიძრას საქმე. რაც შეეხება მხოლოდ არა მარტო საქართველოში და არა ქართველებისთვის მხოლოდ ჩატარებას ამ ჩემპიონატი დაერქმევათ უბრალოდ შეჯიბრებები. მოგახსენებთ, რომ პანდემიამდე ისედაც ტარდებოდა, გინდათ თბილისშიც ვატარებდით, ბათუმშიც ვატარებდით. არის ესეთი წარმომადგენელი ბათუმში ორგანიზაცია მგლები რომ აბაშიძე, რომელიც ატარებდა ამებს და ყველანაირად გვერდში ვედექით იქ. სამსაჯო სისტემა იყო თუ უბრალოდ გვერდში დგომის, მაგრამ უჭირს ამ ორგანიზაციებს და ამ ჭუბების ჩატარებას, იმიტომ რომ ვერ გამოინახა ისეთი პიროვნებები, ისეთი ადამიანები, რომლებიც გვერდში დაგიდგებენ გინდათ ფინანსურად. იმიტომ რომ მარტო და მხოლოდ ქართველებისთვის, საქართველოში მაცხოვრებლებისთვის რო ჩაატარო, ეს ცოტა აადვილებს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩამოვა 2 დღე იქ აწონებზე იქნება და მეორე დღე ჭუბი აქ და დაждდება მანქანას თუ მატარებელს და წამოვა გინდათ იმ ბათუმიდან. მაგრამ აქედან ჩამოყვანილებს უკვე იქ სასტუმრო უნდა, ეს უკვე სხვა თემებია, თორე ჩამოდიან აზერბაიჯანიდან, უკრაინიდანაც ყავდა ჩამოყვანილები, სასომხეთიდან, თურქეთიდან, ირანიდან, აგე პირველი ჭუბი მაგალითად მოძმანაშვილმა ბათუმში ჩაატარა ირანელ მეტოქესთან და გაიმარჯვოთ, სადებიუტო ჭუბი იყო ეს 2 წლის უკან, სანამ დაიწყებოდა პანდემია და მივესალმები და ისე ერთხელ კიდევ გადავა სოსოსთან, სოსო მოდი ქართველ მებრძოლებზე თქვა, ხო? 6 ყავს უმაღლეს ლიგაში, ასე ვთქვათ, და ძალიან წარმატებულები არიან ყოველ შემთხვევაში ბოლო წელი, მარცხი არც ერთს არ განუცდია, პირიქით იუმჯობესებენ რეიტინგს და შენი აზრით, რამდენად არის ეს სტიმული იგივე ადგილობრივი მებრძოლებისთვის, რომლებიც გადმოცემით კი არა და ვიცი ისედაც, რომ ძალიან პერსპექტიული ბიჭები არიან ბევრნი და რომელთაც ის მაგალითი აქვთ, რომ იგივე თოფურიასი, იგივე ჭიკაძის და ასე შემდეგ, რომ აი იქ მისასვლელად მათთვის გზა უკვე ასე ვთქვათ გაკვალულია. ერთადერთი სამწუხარო და საწყენი კი. და ერთადერთი საწყენი და სამწუხარო ის არის, რომ ყველა ის სპორტსმენი, ვინც იქ არის უკვე მოხვედრილი, პრინციპში ქვეყნის ფარგლებს გარეთ ვარჯიშობს და ისე მონაწილეობს შეჯიბრებებში. მაგ თემას რაც შეეხება მაყურებელს და მსმენელს აუხსნი, ვინც არის ის UFC არის უმაღლესი ლიგა ორთაბრძოლების, ანუ თქვათ როგორც ფეხბურთში ჩემპიონთა ლიგა, დაახლოებით ეგეთი. ეს ჩვენი ბიჭები, ვინც არიან მანდ მოხვედრილები, რა თქმა უნდა, ვიცნობთ, მეგობრობთ, დიდი ხანია. ყველა მათგანი იქ მოხდა თავისი პირადი დამსახურებით, ანუ ის აქ შექმნილი სისტემიდან და აქ ჩატარებული ჩემპიონატებიდან აქ არ გაზრდილან. აქ რაღაც გარკვეულ სხვადასხვა სახეობებში. ხო, ზოგი უკრაინაში ვარჯიშობდა, ზოგი სკანდინავიის ქვეყნებში და ასე შემდეგ. ბატონო დავით, მაგაზეც ნუ დაძრახავთ, ეხა. არა, დაძრახვის მიზნით არ მithია რა თქმა უნდა. თქვათ, სპორტსმენი როცა ვიყავე, შეკრება ხან ამერიკაში გქონდა, ხან უკრაინაში და სადაც გინდა. ეგ სულ სხვა საკითხია, მაგრამ აი ჩვენი კომპანია, მე და მიშა ცილიკიშვილმა რაც შევქმნით, ზუსტად აი ამის პროპაგანდას და აი ამ სისტემის შექმნას შეუწყობს ხელს, რომ სისტემატური გამოსვლები, როდესაც ექნება კონტაქტურ სახეობებში და რა თქმა უნდა MMA-ში სპორტსმენებს ეს სისტემა რო იქნება შექმნილი რეგულარული ამაში ანაზღაურებას რო აიღებს, ეს უკვე ქმნის იმის საფუძველს, რომ აქ აღზრდილი და აი ამ სისტემაში აღზრდილი მებრძოლი უკვე თქვათ აი ამ უმაღლეს ლიგაში გადავა, თორე იგივე გიგა ჭიკაძე და ნებისმიერი აღარ დავასახელებს ხებს,
ყველანი ვინც მანდ არიან მოხვედრილები ყველა აი ზოგი სულ თავისით აი სისტემას ისენი მანდ არ მიუყვანია და თავისი ოფლით და პირდაპირ ვიტყვი თავისი წვალებით მიაღწიეს ამას და ჩვენც მსგავსი გზა გაგვივლია სხვადასხვა ფედერაციებში სახეობებში და აი ეს ჩვენი გამოცდილება, სიძნელეები, გინდა მწარე გამოცდილება თუ კარგი გამოცდილება, აი ამის საფუძველზე ვქმნით ჩვენ აი ამ სისტემას, რომ სისტემამ წარადგინოს, სისტემა გაიაროს სპორტსმენმა და უკვე აი აქედან მოხდეს უმაღლესი. ანუ ერთგვარი სისტემატიზაცია და ფორმა რომ მიეცეს ახლა. ძირითადი ერთი კიდევ ის მომენტია, რომ აი ეს ყველა თითოეული კეთილი მარცვალი, რომელიც არსებობს საქართველოში და ქართულ სპორტში და კონკრეტულად ამ სახეობაში არ დაიკარგოს და მოძიებული იყოს. მე გეტყვით ახლა წამალაიძე არის ესეთი ყაზბეგელი კარგი ბიჭი არის, მანლა კაი ბიჭი, ბოლოს რო გაიმართა ჩემპიონატი, იქ გამოვიდა და გაიმარჯვა საერთაშორის და კარგათაც იჩხუბა ის არის, რა ქვია, მებრძოლია, რა სუფთა სულითაც მებრძოლი არის, მაგრამ არც კლუბი არსებობს იმ ყაზბეგში. არც თვითონ არ აქვს დაფინანსება. დარბის ეს ბიჭი მთებში, ქვებში, ჭირში, ჯანდაბაში, დოზანაში და აი ესეთი მარჩულები, ზუსტად აი ესეთი მარჩულები უნდა მოვიძიოთ, უნდა მოვიყვანოთ. ის ანაზღაურებას აიღებს ამაში, გამარჯვებაში თუ დამარცხებაში. იმას შანსი და სტიმული ეძლევა იმისა, რომ გააგრძელოს ვარდიში, ან ჩამოვიდეს აქ უფრო მეტად გადაიხადოს თქვათ კი რა, ან ჩვენ შევეხიდებით, ან ვიღაცას გამოუნახავს სპონსორს, რომ აქ ვარდიშოს, კლუბში მივიდეს და კლუბში მეტი мотиваციაც გქონდეს, რა თქმა უნდა. თავისივე ჭიდაობის მასწავლებელიც, სამბოს მასწავლებელიც, ჩხუბის მასწავლებელიც, ბოქსის მასწავლებელიც და თვითონ არის ტრენერი, თვითონ არის ყველაფერი. თავის და ეს ბიჭი ახერხებს ამას, უნდა შეუწყოთ ხელი. რა თქმა უნდა. აი ეს არის. ძალიან ესეთი მართლაც მომენტები გულდასაწყვეტიც არის, მაგრამ შემართება მისი მისასალმებელია, რომ არ ნებდება და მაინც ესე ვარჯიშობს, თორემ არა თუ ესეთი ვითარება, არამედ წარმატებულ სპორტსმენებსაც რაღაც ცირედი, როდესაც კი გულისწყეთა აქვთ, ხელი ჩაუქნევიათ და კარიერას დაუსრულებიათ, ეგეთი მაგალითები ძალიან ბევრია. ამ საქმეს ვემსახურებთ ეს. და ამ ხრივ, აი ხა ახსენეთ, რომ იქ პირობები არ აქვს. ამ ხრივ ინფრასტრუქტურის ხრივ და იგივე აი თანადგომა თუნდაც ადგილებზე რეგიონებში სპორტული ინფრასტრუქტურა მაქვს ხელდელობაში რამდენადაც ვიცი თელავში ახლა წყობაში ჩადგება ძალიან მალე კარგი მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსი ერთ-ერთი ხელმძღვანელი შენახარ მიშა რამდენადაც ვიცი და აი რამდენად საჭირო და აუცილებელია რომ ესეთი კომპლექსები რაც შეიძლება ბევრი იყოს მთელი ქვეყნის მასშტაბით. მსგავსი კომპლექსი საქართველოს მასშტაბით მთავრობის ხარდაჭერით აშენდა 6, ერთ-ერთი აშენდა თელავში და მოგეხსენებათ რომ თელავი საერთოდ კახეთის გულია, ასე გურჯანელებს არ ეწყინოთ ჩემი ნათქვამი ან ახმეტელებს ან დედოფლის წყაროელებს ცენტრში მდებარეობს თავისივე მდებარეობითაც ესეთი ის აქვს და იმდენად საჭიროა ეს დარბაზი, ეს მრავალფუნქციური დარბაზი თავის ევროსტანდარტებით არის და ვფიქრობთ რომ აქ დიდი შეჯიბრებები ჩატარდება. მოიცავს ახმეტასაც, დედოფლის წყაროსაც, ყვარელსაც. სრულად კახეთ შეიძლება. რა თქმა უნდა, ეს იქნება უდიდეს, აი სულ რაღაც დღეებში უკვე მოხდება ამ სპორტის სასახლის უკვე ხალხისთვის დამაგრება. დამაგრებიდან პირველივე დღეებს, როგორც კი გაიხსნება, იქ იქნება როგორც ჭიდაობის სექციები, იქნება მრავალი სახეობის ჭიდაობის სექციები, იქნება ასევე იქ არიან ჩვენი მეგობრები, რომლებიც ავარდიშებენ შერეულ ორთაბრძოლებში, რა თქმა უნდა, გადმოინაცვლებენ, იმიტომ რომ კარგი პირობებია, უფრო იგივე წამალაიძესაც იქნება ხო საშუალება ალბათ. რა თქმა უნდა, იქითაც არის აშენებული, მაგრამ უფრო ეს ბიჭი ისე მომეწონა, ისეთი შემართებით იჩხუბა, ისე ბოლომდე იდგა და ბოლომდე გაიმარჯვა მართლა. და მაგისტანები რამდენი? და რამდენი არის? აი ეს უნდა მოვიძიოთ და აი ეს სპორტის სასახლები რაც აშენდა ეს 6 დაემატა იმ ძველ სპორტ სასახლეებს არსებულს, რომ აი ეგ უნდა დაიტვირთოს ეს ბიჭები. ყველა უნდა თავისი ის ჯიგარი დადოს იქ, რომ შემდგომი თავის ცხოვრება, თავისივე კარიერა გაილამაზოს და არა მაინც პატარა პოლიტიკას შევეხები და არა იქ არ უნდა იდგნენ. გასაგებია.
მიტინგის ლომებივით. ნუ ლაგეთო საქმე. ჩვენი დრო აი ესე პოსტი და სამშობლო. კი ბატონო, ჩვენი დრო აი ესე ნელ-ნელა მივიდა დასასრულისკენ და ამოიწურა პრინციპში და იმ ბოლო რაც შეგიძლიათ სიტყვები გნებავთ სურვილის დონეზე, გნებავთ მოწოდების დონეზე, რა შეგიძლიათ თქვათ და რა შეგიძლიათ უთხრათ იგივე დამწყებ სპორტსმენებს, გულშემატკივრებს და რაც თავარია, რომ მე ესე მგონია ესეთი სპორტის სახეობაა ზოგადად რომ კომაგების დასწრება ასეთ ღონისძიებებზე არის აი უბრალოდ აუცილებელი და საჭირო რომ სხვა ემოცია იქნება, სხვა ჟინია და ბილეთები ძალიან ძვირი. ნუ ეგეც არის კი ბატონო. გისმენთ? რახან მიშამ ცოტათი პოლიტიკაზე ჩამოაგდო სიტყვა ამ თემასთან დაკავშირებით დავამატებდი რომ ჩვენი მიზანი არის რომ ეს ორთაბრძოლები საერთოდ ყველა კონტაქტური ორთაბრძოლა ქართული ჭიდაობიდან დაწყებული და შერეული ორთაბრძოლებით დამთავრებული ამის პროპაგანდა კეთდებოდეს თუ სახელმწიფო დაგვიდგება გვერდში იქნება ძალიან კარგი თუ არა აგერ კერძო სტრუქტურები ხა იმედი კერძო არხი არის ჩვენი თვაკეთებთ ამას და ზოგიერთ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკოს და სინამდვილეში ფსევდო ვაი პოლიტიკოსები ხა რო არიციან რითი გაიკეთონ რეკლამა მაგალითად სპორტსმენებზე უცბად გადმოდიან შეტევაზე რა თქმა უნდა უშედეგო ყოველ მიუღებელია ხო აი ესეთ რაღაც უმსგავსო საქციელებს აქვს ადგილი და ნუ მაგასაც მიეხედება დამწყებ და მოქმედ სპორტსმენებს რა თქმა უნდა მე უსურვებ რომ თავარი არის სულიერი სიმტკიცე ბიჭებო ეხა ეს ყველაფერი გავლილი გვაქვს ამაზე ბევრად თუ არის პირობებში ერთი გახსოვთ რა პირობებში ვარჯიშობდით მაგრამ მაინც რაღაც შედეგს მივახციეთ თავის დროზე და თქვენ ამასთან შედარებით ბევრად უკეთესი პირობებია მაგრამ ამაზე უკეთესი პირობები გვინდა სისტემა გვინდა შეგიქმნათ და მაგრად დადეკით ბიჭებო და ისედაც მაგრები ხართ და უფრო კარგად გვექნება ყველაფერი. რამდენჯერ გახურებულებს სივიწყალი გადაგვიულია ვარჯიშის შემდეგ. აღარ ვიხსენებ. ვაი პოლიტიკოსებს როგორც ბატონმა სოსო მახსენა მოუწოდებ რომ იმ ახალგაზრდობას და მომავალთაობას იმის მაგივრად რომ მოუწოდონ დარბაზებში მივიდნენ და თავის სამშობლოს ემსახურონ თავისი ჯანმრთელობით მოუწოდებენ პირიქით გამოდით და ჯოს ვიყვიროთ და იქ რაღაც სახელმწიფოს კვანტი დაუდო და იქნებ დავანარცხო და ეს როგორ უნდა გიხაროდეს ადამიანს თუ ჯანმრთელი სული გაქვს და ჯანმრთელი სული როგორ გექნება თუ ამისთვის მოუწოდებ და არა სპორტისთვის იმ მომავალ თაობას. დიდი მადლობა მეგობრებო, მშვენიერი საუბარი გამოგვივიდა, ესე გაიპარა კიდევაც ჩვენთვის გამოყოფილი დრო, კიდევ სასაუბრო რა თქმა უნდა შეიძლება და გვესაუბრა ბევრი საკითხზე და ბევრ თემაზე, მაგრამ რას ვიზამთ? რეგლამენტია, დროა, ამოიწურა, მინდა მადლობა გადაგიხადოთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მომავალში კიდევ არაერთხელ შეხვდებით დარწმუნებული ვარ, როდესაც დაიძრება ეს თემები, რაზეც თქვენ მუშაობთ და იქნება წარმატებები, იქნება გამარჯვებები. ამით ჩვენი გადაცემა ძვირფასო რადიოს სუნელებო დასრულებულია. მე სტუმრებს მადლობას მოგახსენებთ თქვენ ყურადღებისთვის, დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, კარგად ბრძანდებოდეთ.